ევროკავშირის საქართველოს ასოცირების კომიტეტის სხდომა რამდენიმე საათი დოკუმენტის გამოქვეყნებამდე. ნატოს საქართველოს სწავლება 2019 წვრთნების მეორე ეტაპს ალიანსის გენერალიტეტი და მთავრობის წევრები აფასებენ. რუსული ოკუპაცია, ადამიანის უფლებების დარღვევა, საერთაშორისო ტერორიზმი და კორუფცია სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის 2018 წლის ანგარიში. მოგესალმებით, თქვენ უყურავთ მოამბეს 12 საათზე ახალ ამბებს მე ლიზა ციკლაური გავაცნობთ. პროგრესი, გამოწვევები და რეკომენდაციები. საქართველოს ევროკავშირის ასოცირების საპარლამენტო კომიტეტი ორდღიან მუშაობას აჯამებს. შეხვედრა ამ წუთებში იწყება. რამდენიმე საათში კი ერთობლივ განცხადებას მიიღებენ. დოკუმენტი საქართველოსთვის ყველა მნიშვნელოვან საკითხს მოიცავს. განსაკუთრებული აქცენტი ტექსტში ოკუპირებულ ტერიტორიებზე კეთდება და იმ დარღვევებზე, რომელიც ფიქსირდება. ასევე ასოცირების დღის წესრიგით გათვალისწინებულ ვალდებულებების იმპლემენტაციასა და ვიზა ლიბერალიზაციის საკითხზე. დეტალებს სალომე ქოქიაშვილი მოგვიყვება. ნახევარ საათში დაიწყება კომიტეტის სხდომა, მეორე სამუშაო დღეა ეს და დღეს გარდა იმისა, რომ დეპუტატები განაგრძებენ საუბარს საქართველოს ევროპულ მომავალზე, იმ პროგრესზე, რომელიც ქვეყანას აქვს მიმართულებით და გამოწვევებზე, რომლებიც ჯერ კიდევ რჩება, ამის შემდგომ კი უკვე იქნება მიღებული ის მთავარი დოკუმენტი, ასე ვთქვათ, ორდღიანი შეხვედრებისა, რომელსაც ქვია ერთობლივი განცხადება და რომელმაც უნდა ასახოს როგორც პროგრესი, ისე გამოწვევები, რომლებიც აქვს ქვეყანას ამ მიმართულებით. თუმცა შეიძლება ითქვას, რომ ეს იქნება არა მხოლოდ ბოლო პერიოდის მოვლენების შეფასება და შეჯამება, არამედ ეს იქნება ერთგვარად იმ 4 წლიანი საქმიანობის შეფასება და შეჯამება, რომელიც კომიტეტმა ამ ფორმატში გასწია, გამომდინარე იქიდან, რომ ეს არის კომიტეტის ბოლო შეხვედრა ამ შემადგენლობით, უკვე მაისში დაგეგმილი არის ევროპარლამენტის ახალი არჩევნები და შესაბამისად დეპუტატები ამ შემადგენლობით უკვე საკუთარ საქმიანობას, ასე ვთქვათ, ბოლოჯერ შეაჯამებენ. რაც შეეხება იმას, თუ რა გზავნილები ისმის კომიტეტის სხდომის ფორმატში, შეიძლება ითქვას, რომ გუშინაც საკმაოდ ხანგრძლივი მოსმენების დროს რამოდენიმეჯერ აღინიშნა ის, რომ ასოცირების ფორმატში საქართველო არის წამყვანი ქვეყანა და მოწინავე ქვეყანა. შეიძლება ითქვას, რომ სამაგალითოდ სხვა ქვეყნებისთვის. გარდა ამისა, ევროპარლამენტარებმა რამოდენიმეჯერ გაუსვეს ხაზი იმას, რომ საქართველო არის უსაფრთხო ქვეყანა და უსაფრთხო პარტნიორი ევროპისთვის. ბევრი ითქვა ასევე იმ საგზაო რუკაზეც დოკუმენტზე, რომლის მიხედვითაც საქართველო გეგმავს საბოლოო მიზნამდე, ანუ ევროკავშირის წევრობამდე მისვლას. ამ რუკის პრეზენტაცია 5 მარტს ბრიუსელში შედგა ასოცირების საბჭოს ფორმატში. ახლა უკვე კი დეპუტატებმა მოისმინეს და შეაფასეს, ასე ვთქვათ, მისი ძირითადი მიმართულებები. რაც შეეხება იმ დოკუმენტს, რომელიც უნდა იყოს მიღებული კომიტეტის სხდომის დასრულების შემდგომ, დღესულ რამოდენიმე საათში იქნება ეს გადაწყვეტილება მიღებული. განსაკუთრებული აქცენტი კეთდება ამ მიმართულებით ოკუპირებულ ტერიტორიებზე 41 პუნქტიდან სამუშაო ვერსიაში წარმოდგენილი 41 პუნქტიდან 10 შეეხება საქართველოს ოკუპირებულ ტერიტორიებს და ამ შემთხვევაში ხაზგასმით შეიძლება ითქვას, რომ ძალიან მნიშვნელოვან გზავნილად შეიძლება მივიჩნიოთ მომხდარიდან უკვე ძალიან მოკლე ვადაში, სწორედ აი ამ განცხადებაში ოკუპირებულ ტერიტორიებზე ირაკლი კვარაცხელიას საეჭვო ვითარებაში გარდაცვალების ფაქტის მოხვედრა. ჩვენ წუხარებას გამოვთქვამთ ირაკლი კვარაცხელიას გარდაცვალების გამო. უსამძიმრებთ მის ოჯახს და ქართველ ხალხს. საქართველოს მოქალაქე შეეწირა ოკუპირებულ ტერიტორიაზე არსებულ ვითარებას. სავარაუდოდ ის რუსეთის წარმომადგენლების მხრიდან წამების შედეგად გარდაიცვალა. ჩვენ ველოდებით გამოძიებას. ჩვენი გზავნილი მკაფიოა, ვაღიარებთ საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობას და სუვერენიტეტს. ევროპარლამენტი გმობს საქართველოს განუყოფელი რეგიონების ოკუპაციას. ევროპარლამენტმა რუსეთს საქართველოს ომიდან 10 წლის თავთან დაკავშირებით მიიღო მნიშვნელოვანი რეზოლუცია. სხდომაზე ჩვენ ვისაუბრეთ ევროკავშირისა და საქართველოს შორის არსებულ ურთიერთობებზე და მიღწევებზე. ვისაუბრეთ მართლმსაჯულების სფეროში რეფორმებზე. ჩვენ მივესალმეთ საქართველოს პარლამენტის მიერ ეთიკის კოდექსის მიღებას, რაც ჩვენი რეკომენდაცია იყო და მოხარულები ვართ შედეგით. ჩვენ ძალიან ბევრ საკითხზე ვიმსჯელეთ ოკუპირებული ტერიტორიების ჩათვლით. ამ თემაზე ევროპარლამენტი ძალიან მკაფიოა საქართველოს მხარდაჭერის საკითხში, ისევე როგორც იმ ნაბიჯებთან დაკავშირებით, რომლებიც იდგმება ოკუპირებულ ტერიტორიებზე მცხოვრებ მოქალაქეებთან ურთიერთობის მშენებლობის მიმართულებით. სასამართლოს თემა იყო კიდევ ის საკითხი, რაზეც ვიმსჯელეთ. ცხადია, დამოუკიდებლობა არის ფუნდამენტური საკითხი მართლმსაჯულების თემაზე მიმდინარე ნებისმიერი ეფექტური პროცესის. მნიშვნელოვანია ის, რომ მოსამართლეები უნდა იყვნენ ანგარიშვალდებულნი საკუთარ თავთან და იმ კანონთან, რომლის მიხედვითაც გადაწყვეტილებებს იღებენ სასამართლო დარბაზში. საქართველომ დაამტკიცა, რომ ის არის განუყოფელი ნაწილი არა მხოლოდ ევროპული კულტურის, ცივილიზაციისა და ისტორიის, არამედ ნამდვილი კანდიდატი იმისა, რომ გახდეს ევროპული პოლიტიკური ოჯახის წევრი.
ჩვენთვის ეგრეთ წოდებული სამხრეთ ოსეთი და აფხაზეთი ამ დრომდე საქართველოს განუყოფელი ნაწილებია. ვერასოდეს მივიღებთ რუსულ ოკუპაციას. ვფიქრობთ, რომ სამომავლოდ საერთაშორისო საზოგადოება კვლავ გააგრძელებს საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის მხარდაჭერას. ვიმედოვნებ, რომ უახლოეს მომავალში ამ ტერიტორიებზე კონტროლს საქართველოს მთავრობა დაიბრუნებს. მე მჯერა, რომ არის ძალიან კარგი და ინტენსიური ურთიერთობა საქართველოსა და ევროკავშირის შორის. ის დამყარებულია ყოვლის მომცველ და კომპლექსურ შეთანხმების საფუძველზე. უნებრივია, გეოგრაფიულად საქართველო კარგ მდგომარეობაში არ არის, მას ხავს დიდი და ძალიან არამეგობრული მეზობელი. მისი ტერიტორიები ამ დრომდე ოკუპირებულია რუსეთის ფედერაციის მიერ და ეს არის ის, რასაც ჩვენ ვერასოდეს დავეთანხმებით. ამასთან ერთად ჩვენ გვაქვს უმაღლესი დონე ეკონომიკური ურთიერთობებისა. ვაფასებთ მის პოლიტიკურ სტაბილურობას, ვაფასებთ მის კარგ ეკონომიკურ გარემოს რეგიონის სხვა ქვეყნებთან შედარებით. იმედი გვაქვს, რომ ასე გაგრძელდება. ევროპული მხარე სრულად მზადაა იმისთვის, რომ უფრო გაღრმავდეს და გაიზარდოს ეს ურთიერთობები. მნიშვნელოვანია ისიც, რომ კომიტეტი დადებითად აფასებს იმ სამშვიდობო ინიციატივებს, რომელიც აქვს საქართველოს ხელისუფლებას ოკუპირებულ ტერიტორიებზე მცხოვრებ მოქალაქეებთან ნდობის აღდგენისა და ურთიერთობების დამყარების და გამტკიცების თვალსაზრისით. საკმაოდ ვრცელი მოხსენება ჰქონდა კომიტეტის ფორმატში ამ თემაზე სახელმწიფო მინისტრს შერიგებისა და თანასწორობის საკითხებში, რომელმაც აღნიშნა, რომ სწორედ ნდობის აღდგენა არის ის ერთ-ერთი მთავარი მიმართულება და პრიორიტეტი დეოკუპაციის პოლიტიკის პარალელურად. გარდა ამისა, მნიშვნელოვანი ყურადღება კომიტეტის სხდომების ფორმატში ეთმობა ვიზა ლიბერალიზაციას და მის შედეგებს. თავად იმ დოკუმენტშიც, რომელიც საბოლოო ჯამში უნდა მიიღოს კომიტეტმა საბოლოო განცხადებაშიც არის აღნიშნული ის, რომ იმ ქვეყნებმაც არ არის დასრულებული საქართველოს უსაფრთხო ქვეყნად აღიარების პროცესი, ეს პროცესი უნდა დააჩქარონ და პარალელურად კომიტეტი მიესალმება იმას, რომ გრძელდება ორმხრივი, ასე ვთქვათ, მუშაობა იმისათვის, რომ ვიზა ლიბერალიზაცია როგორც მონაპოვარი იყოს განმტკიცებული და შენარჩუნებული. ჩვენ ევროპარლამენტისაგან გვაქვს ძალიან მყარი მხარდაჭერა ჩვენი სამშვიდობო პოლიტიკის მიმართ. მართლაც გამორჩეული იყო ის რეზოლუცია, რომელიც ევროპარლამენტმა მიიღო 2018 წლის 14 ივნისს 10 წლის თავზე რუსული აგრესიიდან, სადაც ცალსახად თქვა და ცხადია დღეს კომიტეტში კიდევ ერთხელ მოვისმინეთ, რომ კონფლიქტი არ არის მხოლოდ საქართველოს გამოწვევა, ეს არის ევროპული უსაფრთხოების გამოწვევა და შესაბამისად მისი გადაჭრა არის ევროპული კონტინენტისათვის მთლიანად პრიორიტეტული ამოცანა. საუბარი იყო უვიზო რეჟიმის თემებზეც, დამატებით ასე ვთქვათ ზომები მოიცავს და კიდევ უფრო გაძლიერებულ საინფორმაციო კამპანიას, მთელ რიგ საკანონმდებლო ცვლილებებს, თქვენ მოგეხსენებათ და ამაზე დამატებით ყურადღებას აღარ გავამახვილებთ, გაძლიერებულ ორმხრივ თანამშრომლობა საკონსულო საქმიანობაში გარკვეულ ცვლილებებს და ასე შემდეგ. დისკუსიის დასრულების შემდგომ კენჭისყრაზე დადგება საბოლოო დოკუმენტის პროექტი, საბოლოო განცხადებისა, რომელშიც შესაძლოა შევიდეს ცვლილებები, თუმცა როგორც ჩვენთან საუბრისას დღეს კომიტეტის თავმჯდომარემ საჭადკარიმ აღნიშნა, ბუნებრივია ცვლილება არ შეეხება და ვერ შეეხება დოკუმენტის მთავარ სულისკვეთებას, რაც გულისხმობს იმას, რომ ევროკავშირი ერთის მხრივ აღიარებს საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობასა და სუვერენიტეტს, გმობს რუსეთის მიერ საქართველოს ტერიტორიების ოკუპაციას და ამავდროულად განაგრძობს საქართველოს მხარდაჭერას მისი მთავარი მიზნისკენ სწრაფვაში გახდეს ევროკავშირის წევრი სახელმწიფო. მადლობა სალომე ქოქიაშვილი იყო დოკუმენტის გამოქვეყნებამდე რამდენიმე საათი რჩება. 2018 წელს საქართველოსთვის გამოწვევას წარმოადგენდა რუსული ოკუპაცია, საერთაშორისო ტერორიზმი, უცხო ქვეყნების სპეცსამსახურების საქმიანობა, კორუფცია და სამოხელეო დანაშაულები. სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურმა ანგარიში გამოაქვეყნა. დოკუმენტში ნათქვამია, გამოიკვეთა ტენდენცია, რომ საოკუპაციო ძალა ოკუპირებულ ტერიტორიებს საქართველოში პოლიტიკურ პროცესებზე გავლენის მოსახდენად იყენებდა. ახლა ნოდარ ჩაჩუას ჩავრთავთ პირდაპირ ეთერში, რომელიც სახელმწიფო უსაფრთხოების ანგარიშს უფრო დეტალურად გაგვაცნობს. ნოდარ პირდაპირ ეთერში გაიგე. დიახლიზე სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის ყოველწლიური ანგარიში, რომელშიც გასული წლის საქმიანობასთან დაკავშირებით არის საუბარი საკანონმდებლო ორგანოში დღეს შევიდა და დეპუტატები შეიძლება ითქვას, რომ შესწავლის პროცესში არიან. სახელმწიფო უსაფრთხოების ანგარიშის გასული წლის ანგარიში საკმაოდ მოცულობითია და მასში რამდენიმე მიმართულებაზეა საუბარი. ერთ-ერთი მიმართულება არის სამოხელეო დანაშაული, ასევე სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის ხური ყურადღებას ამახვილებს საკუთარ ანგარიშში ტერორიზმთან დაკავშირებითაც და
და ასევე ყურადღებაა გამახვილებული უცხო ქვეყნის სპეცსამსახურების საქმიანობაზე საქართველოში, მოკლედ ყველა იმ მიმართულებაზე, რომელი მიმართულებითაც უსაფრთხოების სამსახური გასული წლის განმავლობაში აქტიურად მუშაობდა, თუმცა მთავარი და მნიშვნელოვანი აქცენტი შეიძლება ითქვას ამ ანგარიშში გადატანილია საფრთხეებზე და ასევე გამოწვევებზე და მთავარ საფრთხედ ბუნებრივია სახელმწიფო უსაფრთხოების ანგარიშში მოყვანილია რუსეთი და ასევე ოკუპირებულ ტერიტორიებზე არსებული სიტუაცია. დეტალურადაა შესწავლილი ოკუპირებული ტერიტორიებზე არსებული სიტუაციის ასპექტში, როგორც პოლიტიკური მიმართულებით, ასევე ეკონომიკური მიმართულებით, როგორც სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის ანგარიშია საუბარი გასული წლის განმავლობაში, როგორც აფხაზეთის, ასევე ცხინვალის ბიუჯეტი მთლიანად დამოკიდებული იყო და ფინანსურად მთლიანად ეს რეგიონები მიბმული იყვნენ რუსეთის ტერიტორიაზე, მაგალითისთვის სახელმწიფო უსაფრთხოების ანგარიში საუბარია იმაზე, რომ 45% შეადგენდა აფხაზეთის 45% იყო რუსეთიდან მიღებული ფინანსები გასული წლის განმავლობაში აფხაზეთის ბიუჯეტში, რაც 64 მილიონი იყო საერთო ჯამში, ხოლო ცხინვალის იყო 84%, 113 მილიონი, ეს კი მოწმობს იმაზე, რომ ეს რეგიონები მთლიანად არიან დამოკიდებული რუსულ ფინანსებზე. რაც შეეხება ელექტროენერგიის მიმართულებით და ენერგოუსაფრთხოების მიმართულებით, ამ მიმართულებით რუსეთიდან ოკუპირებულ ტერიტორიებს საერთოდ აღარ მიეწოდებათ უკვე ელექტროენერგია და მთლიანად ისინი დამოკიდებული არიან საქართველოსთან მიწოდებულ ელექტროენერგიაზე. მოკლედ ამ მთავარ მიმართულებებზეა გამახვილებული ყურადღება სახელმწიფო უსაფრთხოების ანგარიშში და დეტალურადაა შესწავლილი ოკუპირებულ ტერიტორიებზე არსებული ვითარება. სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის მიერ ოკუპირებული ცხინვალის რეგიონის მიმართულებით 100, ხოლო ოკუპირებული აფხაზეთის მიმართულებით 28 უკანონო დაკავების ფაქტი იქნა რეგისტრირებული. უკანონო დაკავებები, ეგრეთ წოდებული ბორდერიზაცია და თავისუფალ გადაადგილებაზე დაწესებული შეზღუდვები უხეშად არღვევს ადგილობრივი მოსახლეობის უფლებებს, აუარესებს მათ ეკონომიკურ მდგომარეობას, აზიანებს ადგილზე არსებულ უსაფრთხოების გარემოს და ახდენს საოკუპაციო ხაზის გასწვრივ მცხოვრები მოსახლეობის იზოლაციას. 2018 წელს ნათლად გამოიკვეთა ტენდენცია, რომ საოკუპაციო ძალა ოკუპირებულ ტერიტორიებს და იქ შექმნილ ვითარებას, მათ შორის უკანონო დაკავებებს და ეგრეთ წოდებულ ბორდერიზაციას, საქართველოში გარკვეულ საკითხებზე სამოქალაქო აზრის ფორმირებისა და ქვეყანაში მიმდინარე სხვადასხვა, მათ შორის პოლიტიკურ პროცესებზე გავლენის მოსახდენად იყენებდა. სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური იყენებს ყველა არსებულ მექანიზმს, რათა ტატუნაშვილის, ოთხოზორიასა და ბაშარული სიცოცხლის ხელყოფასთან დაკავშირებული პირები წარდგნენ მართლმსაჯულების წინაშე. 2018 წელს საქართველოსთვის გამოწვევას წარმოადგენდა რუსული ოკუპაცია, საერთაშორისო ტერორიზმი, უცხო ქვეყნების სპეცსამსახურების საქმიანობა, კორუფცია და სამოხელეო დანაშაული. ზემო აღნიშნულთან ეფექტურად გამკლავების მიზნით სამსახურის საქმიანობა მიმართული იყო საფრთხეების იდენტიფიცირების, პრევენციისა და აღკვეთის ღონისძიებების განხორციელებისკენ. 2018 წელს საქართველოში მცხოვრებ ისლამური სახელმწიფოს შესაძლო მხარდამჭერთა რაოდენობა და გავლენა შემცირდა. აი ეს არის ის მთავარი მიმართულებები, რომელზეც სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურს გამახვილებული აქვს ყურადღება ამ ანგარიშს. თავად სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის ხელმძღვანელი ვახტანგ გომელაური წარადგენს საკანონმდებლო ორგანოში სესიაზე, თუმცა მანამდე აღნიშნული ანგარიშის განხილვა მოხდება როგორც კომიტეტებში, ასევე დღეს თავდაცვისა და უშიშროების კომიტეტის თავმჯდომარე ირაკლი სეშრიაშვილმა განაცხადა, რომ ვინაიდან ეს ანგარიში შეიცავს სახელმწიფო საიდუმლოებასაც, არ არის გამორიცხული, რომ დახურულ ფორმატში ნდობის ჯგუფის ფორმატზეა საუბარი, მოხდეს აღნიშნული ანგარიშის სწავლა და სწორედ იქაც მოусმინონ სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის ხელმძღვანელს ვახტანგ გომელაურს. ოკუპირებულ ტერიტორიაზე არსებული ვითარება, ამის შესახებ ინფორმაცია, ასევე კონტრდაზვერვითი საქმიანობა, ანტიტერორისტული საქმიანობა, კორუფციასთან ბრძოლა. თქვენ ხედავთ, რომ ყველა მიმართულებით სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური ძალიან აქტიურად მოქმედებდა. რუსული ოკუპაცია დიახ წარმოადგენს ჩვენ ერთ-ერთ ძალიან მნიშვნელოვან გამოწვევას ჩვენი სახელმწიფოსი, რომლის მიმართაც სახელმწიფო არის ადეკვატური, ისაკეთებს მაქსიმუმს იმისთვის, რომ ოკუპაცია წავიდეს უკან, ეს პროცესი დაიძრას. ჩვენ მას ვეცნობით, ეს ანგარიშიც ახალი შემოსულია, რომელსაც თქვენ ახსენებთ, თუმცა რაც ნახე მეც, რა თქმა უნდა, საუბარია იმაზე, რომ ოკუპაცია არის ჩვენი ერთ-ერთი ყველაზე დიდი პრობლემა, მათ შორის საფრთხეები, რომლებიც რუსეთიდან მომდინარეობს, მაგრამ როდესაც ჩვენ ვსვავთ საკითხებს, თუ რეალურად რას აკეთებს უსაფრთხოების სამსახური იმისთვის, რომ ეს საფრთხეები გაანეიტრალოს, თქვენ იცით, რომ არის სტანდარტული პასუხები, რომ მუშაობენ.
იმ საფრთხეებთან დაკავშირებით, რომელზეც სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური საკუთარ ანგარიშში ამახვილებს ყურადღებას და როგორც უკვე გითხარით, საუბარია რუსეთზე და ასევე ოკუპირებულ ტერიტორიებზე არსებულ სიტუაციაზე, მათ შორის როგორც ადამიანის უფლებების დარღვევის მიმართულებით, ასევე ეკონომიკური მიმართულებით და ასევე პოლიტიკური მიმართულებითაც, როგორც სახელმწიფო უსაფრთხოების ანგარიშშია საუბარი, ყველა ამ მიმართულებასთან დაკავშირებით საერთაშორისო ორგანიზაციის აქტიური ჩართულობით მიმდინარეობს მუშაობა და ყველა ამ საკითხთან დაკავშირებით რეაგირება უკვე სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურს განხორციელებული და გატარებული აქვს, რაც შეეხება უსაფრთხოების სამსახურის ანგარიშში, ასევე საუბარია იმაზეც, რომ ერთ-ერთი მთავარი მექანიზმი არის სწორედ ევროკავშირის სადამკვირვებლო მისიის მაქსიმალური ჩართულობა აღნიშნულ პროცესში, თუმცა ასევე მწუხარებაა გამოთქმული იმასთან დაკავშირებით, რომ ევროკავშირის სადამკვირვებლო მისიას არ ეძლევა შესაძლებლობა სრული მონიტორინგი განახორციელოს ოკუპირებულ ტერიტორიებზე, რაც აღნიშნულ ტერიტორიებზე უსაფრთხოების მაჩვენებელს ბუნებრივია დაბლაწევს, შესაბამისად სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური ასევე ყურადღებას ამახვილებს პრევენციისა და მათზე რეაგირების მექანიზმზე, რომელიც ეს არის ორმხრივი სასაუბრო მექანიზმი, სადაც ჩართულია როგორც ოკუპირებული აფხაზეთის ტერიტორიიდან წარმომადგენლები, ასევე ცხინვალის ტერიტორიიდან წარმომადგენლები და საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროსა და უსაფრთხოების სამსახურის წარმომადგენლები, როგორც უსაფრთხოების სამსახურის ანგარიშშია საუბარი, სწორედ ამ მექანიზმის მოშლის მცდელობასაც ჰქონდა რამდენჯერმე ადგილი, ვინაიდან რამდენჯერმე თავად ოკუპირებული ტერიტორიების წარმომადგენლებმა აქტიურად და ულტიმატუმის ენით დააყენეს საკითხი, რომ თუკი ოთხოზურია ტატუნაშვილის საკითხები არ იქნებოდა ამოღებული განსახილველი სიიდან, მაშინ ისინი დატოვებდნენ აღნიშნულ მექანიზმს, თუმცა ამ მიმართულებითაც სახელმწიფო უსაფრთხოების ანგარიშში აქტიურად არის საუბარი იმაზე, რომ ყველაფერს აკეთებენ იმისთვის, რომ ოთხოზურია ტატუნაშვილის და ახლა უკვე კვარაცხელიას მკვლელობისა და ამ საქმეში ჩართული ყველა პირის პასუხისმგებლობის საკითხი მაქსიმალურად უსწრაფესად იქნეს დაყენებული. მადლობა ნოდარ, სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის ანგარიში გაგვაცნო პირდაპირ ეთერში ნოდარ ჩაჩუა. ნატო საქართველოს სწავლება 2019 აქტიურ ფაზაში აქვს. წანისის სასწავლო ცენტრში პრემიერ-მინისტრი, პრეზიდენტი, თავდაცვის მინისტრი, ნატოს გენერალიტეტი და ასევე სამხედრო კომიტეტის წევრები იმყოფებიან. მთავარი აქცენტი სამეთაურო საშტაბო სწავლების მნიშვნელობაზე გაკეთდა. აღინიშნა, რომ საქართველო ნატოს კიდევ უფრო უახლოვდება. ეს რიგით მეორე წვრთნაა, რომელიც ნატოს საქართველოს არსებითი პაკეტის ფარგლებში ტარდება. ახლა ლიკა ალელიშვილს დაუთმობთ პირდაპირ ეთერს. ლიკა, გისმენთ. ლიზა, როგორც შენ აღნიშნე, ნატო საქართველოს სწავლება 2019 უკვე აქტიურ ფაზაში გადავიდა და სულ ცოტა ხნის წინ საქართველოს თავდაცვის მინისტრმა და ადმირალმა ნილსონმა გამართეს ერთობლივი პრესკონფერენცია ჟურნალისტებისთვის, მათ ისაუბრეს თუ რამდენად მნიშვნელოვანია ნატო საქართველოს სწავლება 2019. ადმირალმა ნილსონმა ასევე დადებითად შეაფასა ქართული სამხედროების მონაწილეობა წვრთნებში და მან განაცხადა, რომ საქართველო დღითი დღე უფრო წინ მიიწევს და დღითი დღე უფრო უახლოვდება ნატოს. პირველ რიგში უნდა გაუსვა ხაზი საქართველოსა და ნატოს მჭიდრო ურთიერთობებს. ყველა სწავლებასა და ოპერაციას არ ჩამოვთვლი, რომელშიც საქართველო მონაწილეობს, მაგრამ აღსანიშნავია და მნიშვნელოვანი ავღანეთის მტკიცე მხარდაჭერის მისია, რომელშიც 800 სამხედრო მონაწილეობს და მომავალში საქართველო მეთაურებსაც გააგზავნის. ეს ახდენს დემონსტრირებას, რომ საქართველოსა და ნატოს შორის მჭიდრო კავშირია. რა თქმა უნდა, ეს სწავლება არის კიდევ ერთი წინგადადგმული ნაბიჯი, სწორი მიმართულებით. განმტკიცდება მჭიდრო კავშირი და ურთიერთთავსებადობა ნატოსა და საქართველოს შორის. მე კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რაც უკვე ითქვა, რომ ეს სწავლება არის მთლიანად ინგლისურ ენაზე. ბოლოს როცა ვიყავი საქართველოში, თარჯიმნების დახმარება გვჭირდებოდა. ეს შთამბეჭდავია. მე ვერ წარმომიდგენია მომავალში ოპერაციები პარტნიორების გარეშე, მათი სამხედრო მხარდაჭერის გარეშე და ასევე წითელი ჯვრის, გაეროს კომპანიებისა და არასამთავრობო ორგანიზაციების გარეშე. ხშირად აღინიშნა და მეც გავიმეორებ, რომ განსაკუთრებული ფაქტია ის გარემოება, რომ აღნიშნულ სწავლებას, როგორც მის მომზადების, ასევე აღსრულების ფაზას მთლიანად ახორციელებდა ქართული მხარე, თუმცა ამას წინ უძღოდა სერიოზული მომზადება, ეს დინამიკა გვაძლევს მყარ საფუძველს მომავალში იმისთვის, რომ ჩვენ უფრო დაუახლოვდეთ ნატოს და გავხდეთ მისი სრულფასოვანი წევრი ქვეყანა.
ნატო საქართველოს წვრთნისა და შეფასების ცენტრში კრწანისის სამხედრო ბაზაზე დღეს იმყოფებოდნენ ნატოს სამხედრო კომიტეტის წარმომადგენლები, საქართველოს პრეზიდენტი და საქართველოს პრემიერ-მინისტრი. ისინი გაეცნენ სწავლებას და მიმართეს წვრთნაში მონაწილე სამხედრო მოსამსახურეებს, როგორც საქართველოს მთავრობის წარმომადგენლებმა განაცხადეს, ჩვენი ქვეყანა ყველაფერს აკეთებს იმისთვის, რომ გახდეს ნატოს წევრი. დღეს ჩვენი ქვეყანა ნატოს საქართველოს სწავლება 2019-ის წარმატებით დასრულებით კიდევ ერთხელ გამოხატავს თავის ძლიერ მისწრაფებას ჩრდილო-ატლანტიკურ ალიანსისკენ. დღეს ამ მორიგი წარმატებული ნაბიჯით ჩვენ მკაფიოდ და თავდაჯერებულად ვაცხადებთ, რომ ჩვენი მიზანი არის უცვლელი ნატოს წევრობა. ჩვენი მიზანია დემოკრატიისა და უსაფრთხოების გაძლიერება და გლობალური მშვიდობის მიღწევისთვის საერთაშორისო პარტნიორობაში აქტიური მონაწილეობის გაგრძელება. ჩვენ არაერთხელ განვაცხადეთ, რომ იცით გჯერა, რომ ნატო საქართველოს თანამშრომლობა მიმართულია რეგიონში მშვიდობის, სტაბილურობისა და განვითარების უზრუნველსაყოფად, რაც ყველა მხარის ინტერესებს უნდა ემსახურებოდეს. საქართველოს სრულად აცნობიერებს თანამედროვეობის უსაფრთხოების გარემოს და საერთაშორისო თანამეგობრობასთან ერთად იზიარებს პასუხისმგებლობას გლობალური მშვიდობისა და სტაბილურობის უზრუნველსაყოფად. ნატო საქართველოს წვნებისა და შეფასების ერთობლივ ცენტრში წლევანდელი სწავლების ჩატარება ნიშნავს უფრო მეტ საქართველოს ნატოში და უფრო მეტ ნატოს საქართველოში. ნატო საქართველოს სწავლება 2019 მიზნად ისახავს საქართველოს ნატოს წევრი და პარტნიორი ქვეყნების შეიარაღებული ძალების ურთიერთთავსებადობის ამაღლებას, ასევე საქართველოს თავდაცვის ძალების კიდევ უფრო გაძლიერებას. წვრთნები საქართველოში დაიწყო 18 მარტს და ის ოფიციალურად ხვალდასრულდება, მასში მონაწილეობას ნატოს წევრი და პარტნიორი სულ 24 ქვეყნის 343 სამხედრო მოსამსახურე იღებს. მადლობა ლიკა ალელიშვილი იყო პირდაპირ ეთერში. დაკავება განსაკუთრებით დიდი ოდენობით თანხის თაღლითურად დაუფლების ფაქტზე. სუსმა 4 პირი აიყვანა. უწყების ინფორმაციით ერთ-ერთმა მათგანმა თითქოს და საარჩევნო კამპანიის დაფინანსებისა და სუსის მაღალჩინოსნებისთვის გადასაცემად კომპანიას მოტყუებით 350,000 ლარი გამოართვა. კვანცა გავაშელი მოგვიყვება ახლა უფრო მეტ დეტალს, რომელიც ბრიფინგზე მოისმინა. კვანცა გისმენთ. სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის ანტიკორუფციულმა სააგენტომ თაღლითურად დიდი ოდენობით თანხის მითვისების ფაქტზე 4 პირი დააკავა, როგორც დღევანდელ ბრიფინგზე გახდა ცნობილი. 4 ბრალდებული ერთ-ერთი კომპანიისგან მოითხოვდა 2,700,000 ლარს. სწორედ ამ თანხის სანაცვლოდ ისინი პირდებოდნენ კომპანიას, რომ მოხსნიდნენ სახელმწიფოს მიერ მათ საბანკო ანგარიშზე დადებულ ყადაღას და ასევე დაეხმარებოდნენ კომპანიას გაემარჯვა ინფრასტრუქტურის სამინისტროს მიერ გამოცხადებულ ტენდერებში. სწორედ მოთხოვნილი თანხის ნაწილის გადაცემის დროს დააკავეს თაღლითური ჯგუფის მონაწილეები, როგორც ანტიკორუფციული სააგენტოს უფროსი აცხადებს, დაკავებულთაგან ერთ-ერთი ასევე ბრალდებულია სხვა დანაშაულებრივ საქმიანობაში. კერძოდ ამ პირმა 2016-2018 წლებში არჩევნების დროს იმავე კომპანიას მოტყუებით გამოსძალა 350,000 ლარი და აღნიშნა, რომ ეს თანხა უნდა მოხმარებოდა არჩევნებს და ასევე გადასცემოდათ სუსის მაღალჩინოსნებს. სმის შემოსავლების სამსახური და ფინანსთა სამინისტრო. ანუ როგორც ვალდებულებას რომ იმ ფულის დაბრუნების შემდეგ 700,000 ლარს უღდი ამკაც. იმას ეგრევე გამოვა 10,000 დოლარს და ლაპარაკი არ არის. თქვენთვისაც უკეთესია. ურთიერთობისთვისაც უკეთესია. მაგრამ საქმისთვისაც უკეთესია. ორგანიზებული ჯგუფის წევრები ერთ-ერთი კომპანიის დირექტორს 2,700,000 ლარის მათთვის გადახდის სანაცვლოდ კომპანიის საბანკო ანგარიშებზე სახელმწიფოს მიერ დადებული ინკასოსა და ყადაღის მოხსნას პირდებოდნენ და არწმუნებდნენ, რომ ინფრასტრუქტურის სამინისტროში საკუთარი გავლენისა და ნაცნობობის გამოყენებით უზრუნველყოფდნენ მისთვის რამდენიმე ათეული მილიონი ლარის ღირებულების მსხვილი ინფრასტრუქტურული პროექტის კონკურენციისა და ტენდერში მონაწილეობის გარეშე გადაცემას. ორგანიზებული ჯგუფის ერთ-ერთმა წევრმა 2016 წლის საპარლამენტო და 2018 წლის საპრეზიდენტო არჩევნების დროს ზემოხსენებული კომპანიის წარმომადგენელს ვითომდა არჩევნების დასაფინანსებლად და სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის მაღალჩინოსნებისთვის გადასაცემად 3 ეტაპად
მოტყუებით ჯამში 350.000 ლარი გამოართვა. განსაკუთრებით დიდი ოდენობის თანხის თაღლითურად მიღების ფაქტზე გამოძიება სისხლის სამართლის კოდექსის 180 მუხლით დაიწყო, რაც თავისუფლების აღკვეთას 6-დან 9 წლამდე ვადით ითვალისწინებს. გამოძიებას სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის ანტიკორუფციული სააგენტო აწარმოებს. მადლობა გვანცა, ეს გვანცა გავაშელი იყო. მიაღწევენ თუ არა შეთანხმებას ჯანდაცვის მინისტრთან სოციალური მუშაკები. შეხვედრა მხარეებს შორის ამ წუთებში მიმდინარეობს. აუდიენციის დაწყებამდე სოციალურმა მუშაკებმა უწყების მიერ შეთავაზებულ 4 პუნქტიან სამოქმედო გეგმას აბსურდი უწოდეს და განმარტეს, რომ ის სისტემაში არსებულ პრობლემებს ვერ მოაგვარებს. ამჯერად რა შეთავაზება აქვს ჯანდაცვის მინისტრს და რა ხდება ამ დროისთვის, ამას მარიამ სეთურიძე გვეტყვის პირდაპირ ეთერში. მარიამ, გისმენთ. ლიზა, შეხვედრა დახურულ კარს მიღმა მიმდინარეობს და შესაბამისად ჯერჯერობით უცნობია რა შეთავაზება აქვს ჯანდაცვის მინისტრ სოციალური მუშაკების მიმართ. ამის შესახებ ინფორმაცია ოდნავ მოგვიანებით მას შემდეგ გახდება ცნობილი, რაც უკვე შეხვედრა დასრულდება, თუმცა მანამდე სოციალურმა მუშაკებმა უკვე გააკეთეს მედიასთან კომენტარები და განმარტეს, რომ ჯანდაცვის სამინისტროს მიერ შეთავაზებული 4 პუნქტიანი გეგმა მათთვის მიუღებელია, გამომდინარე იქიდან, რომ აღნიშნული გეგმა არ ემსახურება სისტემაში არსებული პრობლემების მოგვარებას და ის არის ფასადური, როგორც სოციალურმა მუშაკებმა ჩვენთან საუბარში განმარტეს, დღევანდელ შეხვედრაზე ისინი კიდევ ერთხელ დააყენებენ 22 პუნქტიანი მოთხოვნების სიიდან 6 მოთხოვნას, რომლის შესრულების შემთხვევაშიც ისინი მზად არიან, რომ სამუშაო ადგილებს დაუბრუნდნენ. ესენი ეხება პირველ რიგში კადრების დამატებას, ასევე ყველა რეგიონისათვის ფსიქოლოგის და იურისტის გამოყოფას. გარდა ამისა, ისინი ითხოვენ, რომ მოგვარდეს მათი ტრანსპორტირების და გადაადგილების პრობლემა. ამასთან ერთად სოციალური მუშაკები ითხოვენ, რომ 30%-ით გაიზარდოს ხელფასები. მიუღებელი არ არის 4 პუნქტიანი გეგმა, რომელიც მინისტრმა დასახა, უბრალოდ არის გაურკვევლობა, არის რიგი საკითხები, რაც ეხება სოციალური მუშაკის რაღაცა ნაწილი სამუშაოს ჩამოშორებას. ილუზია არ გვაქვს, რომ ეს 22 საკითხი გადაწყდება ძალიან მოკლე ვადებში, ამიტომ ვითხოვთ, რომ ეს რაც არის გრძელვადიანი, მომავალი წლის ბიუჯეტში იყოს გაწერილი, დაიწეროს ამაზე სამოქმედო გეგმა. როდესაც დამსაქმებული და როდესაც ჩვენი მოდავე მხარე მედიაციის პროცესის დაწყებამდე და დაწყების შემდეგაც გვთავაზობს ერთსა და იმავე სამოქმედო გეგმას, ეს გვაბადებს ჩვენში დასაქმნანო სოციალური მუშაკებში, რომ რეალურად სამინისტროს ჯერ კიდევ არ აქვს ბოლომდე მზაობა იმისათვის, რომ სოციალური მუშაკების პრობლემები მოაგვაროს. 250 სოციალური მუშაკიდან ქვეყნის მასშტაბით უკვე მეოთხე დღეა 180 სოციალური მუშაკი არის გაფიცული და ისინი სამუშაო ადგილებზე დაბრუნებას იქამდე არაპირებენ, სანამ მათი მოთხოვნების მინიმუმი მაინც არ შესრულდება. მე შეგახსენებთ, რომ სოციალურმა მუშაკებმა გაფიცვის გადაწყვეტილება თვენახევრიანი მედიაციის შემდეგ მიიღეს და მათი თქმით აღნიშნულმა მედიაციამ შედეგი ვერ გამოიღო და სწორედ ამიტომ მიმართეს რადიკალურ ზომებს. ჩვენ ველოდებით ჯანდაცვის მინისტრთან სოციალური მუშაკების შეხვედრის დასრულებას, რის შემდეგაც უკვე გაირკვევა მიიღწა თუ არა რაიმე ტიპის შეთანხმება. მადლობა მარიამ, ეს მარიამ სეთურიძე იყო. სოციალური მუშაკების გაფიცვას და მიმდინარე პროცესებს ეხმაურებიან პარლამენტის დამოუკიდებელი დეპუტატები ლევან გოგიჩაიშვილი, დავით ჭეჭინაძე და ბექა ნაცვლიშვილი. მათ ბრიფინგი გამართეს და იმედი გამოთქვეს, რომ სოციალური მუშაკების სამართლიანი მოთხოვნები გაზიარებული იქნება. მათ ასევე დადებითად შეაფასეს ჯანდაცვის მინისტრის გადაწყვეტილება დიალოგის აღდგენასთან დაკავშირებით. ჩვენ ამ დღების განმავლობაში ვისმენდით ჩემის აზრით ცოტა დაუფიქრებელს და ძალიან შემაშფოთებელ განცხადებას, როდესაც ჯანდაცვის სამინისტროს სხვადასხვა წარმომადგენლები სხვადასხვა ფორმით ხან აიძულებდნენ ამ ადამიანებს აქცია შეეწყვიტათ, ხან ისეთ განცხადებებს აკეთებდნენ, როგორებიცაა მაგალითად ჩვენ მათ ჩავანაცვლებთ, თუ სამსახურებში არ დაბრუნდებიან, არ მივცემთ ხელფას. მე ვფიქრობ, რომ ეს არ არის გამოსავალი. გამოსავალი არის დიალოგი. დიალოგი არ დასრულდება ისე, როგორც მედიაციის პროცესი დასრულდა უშედეგოდ, გამომდინარე იქიდან, რომ თუ სოციალური მუშაკების სამართლიანი მოთხოვნები არ დაკმაყოფილდება, ეს დააზარალებს არა მხოლოდ მათ და მათ სამუშაო მდგომარეობას, არამედ შესაბამისად იმ ოჯახებსაც, რომელ ოჯახებზეც მათ უწევთ ზრუნვა.
ქართული ხორბლის კულტურა სახელმწიფო იუნესკოს არამატერიალური მემკვიდრეობის მსოფლიო გადაუდებელი დაცვის საჭიროების მქონე ნუსხაში წარადგენს. შესაბამის განცხადებას ხელი მოაწერეს მიხეილ ბატიაშვილმა და ლევან დავითაშვილმა. 2018 წლის იუნესკოს არამატერიალური მემკვიდრეობის მთავრობათა შორისი კომიტეტის მოთხოვნით კონვენციის პრიორიტეტად მსოფლიო გადაუდებელი დაცვის საჭიროებების მქონე ნუსხაში წევრი სახელმწიფოების მიერ ელემენტების წარდგენა გაცხადდა. რის მეშვეობითაც არამატერიალური მემკვიდრეობა საერთაშორისო სამეცნიერო დარგობრივი საზოგადოების ყურადღების ცენტრში მოექცა. მსოფლიო მეცნიერებისთვის ძალიან საინტერესო მასალა. ეს მოხდება დაცვის ქვეშ, გააქტიურდება მუშაობა, როგორც ჩვენი სამინისტროების მხრიდან თავისთავად, ისევე ამ სფეროს ექსპერტების მხრიდან. საქართველოს შეუძლია თანამედროვე სამყაროში განსაკუთრებული სიტყვა თქვას იმ გენეტიკური რესურსით, რომელიც ჯერ კიდევ შემორჩენილია და შესწავლილია დიდი მეცნიერების მიერ, მენაბდის, დეკაპრილოვიჩის, ნიკო კეცხოველის და ასე შემდეგ, ბატონი პეტრე ნასყიდაშვილის და ჩვენ ვფიქრობთ, რომ აი შრომა, რომელიც ქართულმა მეცნიერებმა წლების წინ გაწია, უნდა იყოს შერჩენილი, შენარჩუნებული. 2020 წლისთვის დაიწყება განხილვა ამ პროცესში, ეს იქნება წლის 2020 წლის ბოლოს. 21 ქვეყანაა კომიტეტი და ჩვენ ძალიან ბევრი სამუშაო გვექნება იმისთვის, რომ კომიტეტის თქვათ სრულფასოვანი და ყველა წევრის მხარდაჭერა მოვიპოვოთ. ახლა კი დროა გადავინაცვლოთ გადაცემა ნაშუა დღევის სტუდიაში და რა თქმა უნდა გავიგოთ თუ რა თემებზე იქნება დღეს საუბარი. მარიამ, მოგესალმებით, მოკლე ანონსი გაგვაცემ. მოგესალმები ლიზა, მივესალმებით ჩვენს ტელემაყურებელს. როგორ შევინარჩუნოთ ოჯახში სიმშვიდე და ვისწავლოთ პარტნიორთან სწორი ურთიერთობა. დღეს გადაცემაში ფსიქოლოგთან ერთად ოჯახურ კონფლიქტებზე ვისაუბრებ. სტუმრად გვეყოლება დიზაინერი მაკა კვიციანი, რომელიც მოდის ტენდენციებს გაგვაცნობს. ლევან ჯობავა და მისი სტუმარი გემრიელი კერძის რეცეპტ შემოგთავაზებენ. დღეს ხუთშაბათი და თვალია შემოგვიერთდება სპორტის სახალისო სიახლეებით. გადაცემის დასაწყისში კი მსოფლიოს საინტერესო ამბებს მიმოვიხილავთ. უყურეთ ნაშუა დღებს, გაატარეთ შუადღე ჩვენთან ერთად. სულ მალე ეთერში ვარ. წარმატებული ეთერი მარიამ, მომბის 12 საათიანი გამოშვება კი ამით დასრულებული. ახალი ამბებით მე 3 საათზე დაგიბრუნდებით, ასე რომ დარჩით პირველზე.